გამარჯობა ეთერში სტუდიარ ვა გადაცემას თამთაროგავა და ანკიკნაძე გავუძღობით დღეს ვისაუბრებთ რასაკვირველია მნიშვნელოვან პოლიტიკურ საკითხებზე პატრიოტთა ალიანსის თავმჯდომარე დავით არხანმაურავი და პატრიოტთა ალიანსის პოლიტიკური მდივანი ირმა ცხორაგაული უპასუხებენ ჩვენს კითხვებს სტუდიაში სტუმრობისთვის მადლობას გეხდით პირველი კითხვა ბატონო დავით მოგესალმებით გამარჯობა თქვენ მინდა დაგისვათ მსოფლიო უსაფრთხოების სისტემის შესახებ ამ თემებზე ძალიან დიდი ხანია საუბრობს პატრიოტთა ალიანსი და უშუალოდ თქვენ ძალიან ბევრჯერ გაამახვილეთ ყურადღება რომ მსოფლიო უსაფრთხოების система кризис განიცდის და რაღაც არის შესაძლებელი. თურქეთის პრეზიდენტმა ერდოღანმა განაცხადა ეს ღიად და საჯაროდ, რომ დასავლეთის მიერ შექმნილი უსაფრთხოების система იშლება და ცვლილებებია საჭირო. თურქეთმა გაეროს მიმართა რამდენიმე თვის წინ ცვლილებებისთვის და თქვა, რომ სოფლიო არ არის მხოლოდ ხუთი სახელმწიფო და გაერო უნდა დაფიქრდეს იმაზე, რომ გამარჯვებულებმა არ შეიძლება მხოლოდ მართონ მთელი სოფლიო. ფიქრობ თუ არა, რომ აი ეს მომენტი, როდესაც სოფლიოში უკვე საუბარი არის უსაფრთხოების სისტემის შეცვლაზე, გადახალისებაზე, ან რაიმე სახით უფრო ეფექტიანი გახდეს უსაფრთხოების სისტემა, საქართველომ უნდა ისარგებლოს ამ მომენტით და იპოვოს საკუთარი თავი იმ გეოპოლიტიკურ კონტექსტში, რა კონტექსტისკენაც მივდივართ ჩვენ თუნდაც რუსეთ-უკრაინის საომარი მოქმედებების კვალდაკვალ. ეხლა ეს ერთი კითხვა კი არა, 30 შეკითხვა. მე ვესმის რომ ცელია, მაგრამ ჩაჭრია მოვლენები. სხვადასხვა საკითხები აქვს, სრულიად სხვადასხვა. ჯერ ერთი უნდა ვთქვათ, რომ უსაფრთხოების სისტემა მსოფლიოში დღეს მხოლოდ ორი მოდელით არის წარმოდგენილი. სხვა არანაირი მოდელები არ არსებობს. არსებობს ჩრდილო ატლანტიკური ალიანსი, რომელსაც ჰქვია ნატო, რომელმაც მიიღო ხელი მოაწერა დოკუმენტს, სადაც ისინი ერთმანეთს აღუქვავენ დახმარებას ომის შემთხვევაში, სადაც ისინი საუბრობენ იმაზე, ერთნაირად როგორ გაწვრთნან ჯარი, ერთნაირად როგორ მოემზადონ საომარი მოქმედებებისთვის და ითვლება, რომ ეს არის უსაფრთხოების ერთ-ერთი სისტემა. უსაფრთხოების მეორე სისტემა, ეს არის სისტემა, რომელიც ასევე 60-იან წლებში დაიწყო ჩამოყალიბება, ეს ახალი სისტემა არაა, ნეიტრალიტეტის სისტემა. Ну, მას სხვადასხვა სახელებით იცნობენ. ჩვენ მაგალითად სამხედრო მიუმხრობლობას, ჩვენი პარტია უფრო ხმარობდა ტერმინს სამხედრო მიუმხრობლობა, ну, ახლა ყველა ნეიტრალიტეტს ხმარობს. თვითონ ისინი ამბობდნენ მიუერთებლობის მოდელზე ლაპარაკობდნენ, ანუ ვინც არ უერთდება არანაირ სამხედრო ბლოკს. მოკლედ, სულ ორი სისტემაა: ნატო და მეორე ნეიტრალიტეტის სისტემა. გინდა მიუერთებლობა დაუძახე, გინდა სამხედრო მიუმხრობლობა, ეს სულ ორი მოდელი. არავის არ შეუძლია თქვას დღეს, რომ რაიმე, აი ვთქვათ, ნატოზე რო ვილაპარაკოთ, ვერ იტყვის დღეს, რომ ნატომ შეძლო მსოფლიოში რეალურად აი უსაფრთხოების უზრუნველყოფა. ამაზე უკრაინელებიც საუბრობენ, ღიად. ხო, მაგრამ ადრეც საუბრობდნენ ბევრნი. არავინ არ აქცევდა ყურადღებას, იგივე შოლცი. მაგალითად, ამჟამინდელი კანცლერი გერმანიის, ერდოღანზე უფრო ადრე და უკრაინაზე უფრო ადრე ამბობდა, რომ არსებული მოდელი არ უზრუნველყოფს უფასოვნად უსაფრთხოებას. მაკრონიც საუბრობდა იგივეს, ორივე შოლცის და მაკრონის ომამდე, უკრაინის ომამდე, პუტინს რო ხდებოდნენ, იქ ლაპარაკში ღიად ამბობდნენ, რომ კი, არსებული მოდელის უსაფრთხოებას ვერ უზრუნველყოფს და რუსეთიც სულ ამას ლაპარაკობდა, რომ ეს მოდელი არის რეალურად სინამდვილეში მის წინააღმდეგ და ის არ უზრუნველყოფს უსაფრთხოებას. Ну, დღეს ახლა ამაზე კიდე ერდოღანიც ლაპარაკობს, მაგრამ ერდოღანს მაინც თავისი მიდგომები აქვს, თავის განხრა აქვს. ერდოგანი დაინტერესებული არის უშროების საბჭოს რეორგანიზაციაში. იმიტომ რომ უშროების საბჭო სამწუხაროდ ახლა ბევრს აი ეს პროცესები საერთოდ არ ესმის ჩვენ ქვეყანაში სამწუხაროდ მათ შორის ჟურნალისტებს. აი ინტერვიუ რომ ქონდა ტევ პირველი ჟურნალისტი, ну, აბსოლუტურად ახლა გაუაზრებელ კითხვებს მისვავდა. თუ გახსოვთ თქვენ ეს ინტერვიუ, იმიტომ რომ უშროების, ესე იგი, გაერო არის ცალკე ორგანო და გაეროში არის უშროების საბჭო. გაეროს უამრავი კომისიები აქვს, ადამიანის უფლებათა კომისია მაგალითად, სადაც რუსეთიც იყო და გარიცხეს. მაგრამ გაეროს უშიშროების საბჭო ეს კიდე ცალკე სისტემაა, რომელიცაც პრეტენზია აქვს იმაზე, რომ ეს არის მთავარი ორგანო, რომელიც სოფლიოში რაღაცნაირად არეგულირებს თითქოს უსაფრთხოების საკითხებს. იქ სულ ხუთი წევრია. ეს ის წევრებია, ვინც მეორე მსოფლიო ომში ითვლება, რომ გამარჯვებულები არიან და იქიდან ვერავინ ვერავის ვერ გარიცხავს.
Имитро вето суплеба ак твитеулс. Винарис эс цевреби эхла. Алфабети титон мак магат веб гвердзе, интернет гвердзе. Рогор ари дасахелебули, хо? Сапрангетия эс. Эс арис Русети, эс арис Америки Шертебули Штатеби, Болошия схват шорис дасахелебули, эс арис Диди Британети. Вин гамокча? Чинети. Да чинети. О? Первый из хватащих чинет я досахели были туарстеби, меориарис туарстеби, сапрангети, месамия русети, меотхеди, ди британети, там мехутия досахели были Америки Шертебули Штатеби. А есть хути квекана, есть квекнеби, гебулобен гадац квотелебс, тавар гадац квотелебс, ушроеби сакит хепши да, ама твитеул сак, это супреба, есть нечто, что твитеул мара гадца за, моим домеб чинети, итку суарс да морча сакит харгава. Эхла, Туркети модзлиерда, схватчорис НАТО схардзе модзлиерда, да масац моунда сурвили акроши, гахтес ушроеби сабчос цевры, мара винше ушебс. Амитом, роца из лапаракопс, из тавис тавзепи, из арпикропс, марто имазе руай усабтхоеба соплиоши кочелопс роиткоян, да усабтхоеба арари узрумвел копили, има сундаро ик агмочтес. Да схваквек непсат сунда. Эхла, твитон Америкац шецу хебулия, имитом ром Америка, колес лирис ахемцепо, и стилопс ром соплиоши, тависи политика гаата, рос, да икос, пакто брива, диктатори политики сперошим соплиоши, да ик вер злепс, ай чинетис да русетис ветос, вер эрева, ушроеби сапчос, кайрос ушроеби сапчос, параглепши, да, имитом стилопс, ром икнепки де вигаца еби дайматос, стилопс ром икнебес ветос уплеба гаукмдес, да, умравле собит гадац хдес, да, су мудми вад мидис лапараки ам реформазе, гайброс ушроеби сапчос, мара джерджеробит, верапери вер мохерхта, да аравин арицис райме мохерхтеба тора ам кутхит. Имитаро, ушроеби сапчо, ам формачи, сапчо такавшири дросац мушаобда, маши родесац эгрец одебули ркинис парда арсебобда планета оради хо гакопили, хо? Асе ром эс схвасакит хебия, маграм, эртирам срулиад нателияро, хвела квекана, ара марто вткват эхла Русети, ара ме твитон Германия, твитон Сапрангети, твитон Америки Шертебули Штатебицки, хтеба ром соплио клав мидис, ай ам ркинис пардамде. Соплио клав мидис им витаребамде, ро гаскдеба планета орат, да икнеба ори дапириспиребули банаки эртманеттан, да эс танаравис арунда. Тан аравин арапирса кетепс ро эс процесси шечердес. Ай эртис ру куэла амбопс ро чуэнэс аргвинда ро мохтес. Игиве Германия, эхла, хтеба ро катастрофули агмочта Германиистуис ая моми шедегеби Украинаши. Катастрофули агмочта экономикури твалсазрисит, политикури, социалури, маграм, миухедават амиса, Германия майнц агдзелепс процесши, монадзе вер гамодис процесситан. Европиистуис саертот катастрофули агмочта, да эртадерти каци, винц эхла, абсолютурат гият, мев гулисхмоб айсет, фигурас, эхла, Лех Валенса ари фигура. Винари Лех Валенса, винц арицис, шегахсенебт, Джерки дев полонечи, сапчота полонечи, лапараки, роца социалистури иго полонети, туарстеби Ерузельски иго машинник, хемцгванели, ай, Лех Валенса, арис искаци, винц машин, ик полонур эровнул мозраобас, ну, пладе ровнули мозраоба ар иго, марам, полонур мозраобас, социализм исцина амдег мозраобас чаудга сатавеши, а мозраобас тан эровнули хасиати гонда, да тан айсети пробкавширули гесмитис, мушеби с мшромелдли халхис интересепсац ицавда, асети мозраоба ихода, ман гаимарджуа. Фактура да ам мозраобам чамуагдода, да амхо социалистури режими да, ис хемзванелобда, хо, полонец. Эха, эс каци агмочта пирвели, ромелма згият ткуа, схочорис рамдениме дгис цин хтеба, эс ай гушин-гушин циндели амбебия, родисац ман гият ткуа, ро арсебули витареба, смиухав соплио катастрофамде, да исицки ткуа, ро, ту полонети, как зелепса, ну полонети, эхла, мы бевджер митков, кентисром. Ай, Америки, Омис партия, майнц ахер хепс, учир сукуэ. Маграм процессепс, майнц мартавс, Омис процессепс. Там тавари сакдения полонети, балти испиретис куэк неби да сакартва. Ну, сакартва лоши нацмодзраупа. Маграм, Валенса мацки дайна харом, им дэна дыр тули витаре бада, им дэна дарас цор агаца эпсакетепс полонети, ро, ишей леба дарткмес объекты агмочтес, да укэт куаро. Ам витаребас, джобиеру полонети саертот датоотсо полонетма Еврокавшири. Кесмит рогори ганцхадеба гаакетес. Куйла кертко эс. Гушиндели, асеве ткуен усминет, албат, русец президентис ганцхадебс, ромелмас пирдапир ткуа, ро ту исети яраги икнеба, да ицис укуэ, ром икнеба, Америка, да, Диди Британети, ацлис, Украинас, исети ярагс, ромелсац шеуцлия
манзилидан гамомдинаре, უკვე რუსეთის ტერიტორია და ბომბოს. Гесмит, да, а потом русский президент Маткуаро, ту амиярахс, диди Британети икнеба из ту Америка, миацулес Украинас, да фактурат Украинас миецема сашуалебаро, да бомбос, русский территория, машин чуен, иярахис, проблема саэрто дарагуак, чуен исе цертилебзе мивитант Дартхмас, ромел цертилебзе дгемде, Дартхма ар мигвитания да ар гагвихилия, да вира цертилеби эсэн, ес натос куэкнебзе, лапараки пиролиши полонец. Амитом, а куку? Арда у конкретебия. Арда у конкретебия, маграм, хвела сесми, сехла, хвела эксперти. Тукит квен русул пресас де телевизия, скахедаут, эхла, кадахедаут. Хвела лапаракоп зиритадатро Дартхма икнеба, ан полонедзе, ан Балтийс пиретис квернец. Хвела эксперти руси амазе саубробс. Ану русебиц хо эсхо, че улебриви чадракия. Убедури чадракия, хо оми, убедури бада трагедия, маграм. Хо хвела перс, итулиан эсэн. Амитом, ма да эс мзадеба акт. Да чуем дгевард, мы самим сопли омис, ай пирис, ай пакти урат згварзе. Расац мокойба мере планеты с гахлечва, да сакартвелу вегар гаекцева ам процессов с верцер чем твоеш. Батон Давид, шори мокмеда бис сахайро саракето системе взе, радган саубруб таква китхаут. Шерте бустат, апши президент Байден маганец хадаром, асет шеи арагибас Украинас вермиазутис. Америка. Если кто троис гадцев вышел, то это ганец хада, мере ганец хада, роми вацуди, хан ми вацуди, хан арми вацуди, боло боло, рогор циркова вацудис. Рогор циркова боло боло вацудис. Савара удот ми вацудис. То боло миси ганец хада, бесе ти горо ми вацуди, анда и миси медиактро Украина аргаму и хенеп сам русетис да сабомбат да. Факт обриват. Тан арунда томиши чад. Ай соплиоми, мара. Тан фактура, да, ами киткен, убицгебен, сакутар таусас да русецац. Ами то вам боб, чуен схва процессепши агмаучте бит, да сакартвелу кидет, куен китхоби раздасвит, сусхом дгомаре оба, кацо, сакартвелу, сайрто дехламе политикур процесс, верхедам. Им то политикури процесси кидет, схва рагаца, гесмит, политикури процесс арси, рашия. Политикури процесс арси, ари, сусхва имидан давит, хот. Политикури процесс арси, джересерти, ари ром квеханас. Политикури курси. Ихос миствис шивиди. Ро квехана ом шиарах мочтес. Эсари политикури процесс арси, политикури туалсазрисит. Квеханаши ар мохтес. Гадатреяле беби, ареуло беби. Эсари политикури туалсазрисит арси. Меоре экономикури туалсазрисит. Политикури процесс арси ару. Цховреба гаум джобестес. Квеханаши ар ихос экономикури кризисеби. Да, социалури туалсазрисит, политикури процесси сарси арирук, веканеши, шимшили арикос, да, халхи аркудебодес, да, авадебебит. Да, шимшили тарцкудебодес. Ромели есть пункты ари, сакартвелоши дакмакопилебули, арцет. Саэрто, чуен там политикури процесси, ам туалсазрисит, саэрто арарсебобс. Тели политикури процесси дгемдер чеба, хан ари эсэги, картули оцнебис. Хеловнури чидаоба, нацмоцраобастан, ромелис дамткит стару, аравин арари. Ай дамткит стару, чуэн гагвихал без арчевнеби, дагвицарес дабали проценты, аршеведит, твитон. Верапер сверц армуадгенс эс нацмоцраоба, верц халхи гамухавс, верапери да, боло сикамди Давидену, аха эрекле меорес гинеба дайцхес, роли угунуроба. Да Давид агмашенеблис, ай эсари. Политикури процесси, эсром, аравис, агара интересепс, халхи михта, рамден, хелат хулчи, агара интересепс, ахла Украина, чуэн и самчо блуа. Кайги батонно, тавидан, айтаца, ахалгаздобам, самцу харуэс. Пеурма, сертарици, сада Украина, да? Украина, чуэн и самчо блу ратуа, кацу. Сакартвелос, ши, митинги армоц хобила, ру, абхазети, чем и самчо блуа. Митинги армоц хобила, эгети, гес, ми сохумзе, да, цхинвалзе, саэртот. Ахшпотебулеби ариан оми мидис, а ик бучаши калаки эсети, ик рахтеба, эсеги, сами дгит адре шевида, украинули джари да, арапери арико, сами дгит мере, гуамеби гуанахес да эсо, русебма дахурит эсо, русеби идзахиан ро, эс арис ткуили, фейки, дадгмули спектакли, мером китхес, мевткиро, сэрто чуэни сакме ара, арчаверио, тамаши мара, Тели сакартвелос телевизиебе амазе лапаракобс. Кацо, чуен ძალიან гули. Ткива ро вигаца кутеба Украинаши икнеба, эс Сербечи ту Африкаши. Да ганвицти твитеули адамианс, эхла ცხოველები ხო არა ვართ, ადამიანები ვართ, кацо. Ра тма унда вигацас ро клавен ძალიან ганвицти да არ მოგწონს ეს გინდა ბუჩაში იყოს ганвицти, амас да садац გინდა იქ იყოს, მაგრამ
ჩვენ თვალწინ, ჩვენ თვალწინ საზღვარზე, ფაქტობრივ საზღვარზე, აფხაზეთსა და ენგურთან, ფაქტობრივ საზღვარზე, რამდენიმე წლის წინ ქართველი კაცი ყველა ვიდეოკამერების თანდასწრებით დახურიტეს თანაც თურქმა, რომელიც აფხაზეთში ცხოვრობს. Да, ам амбаус, шралат гаашука телевизиебма да морча. Аравис, арц гулисткевили гамоухатавс диди. Ме гулисхоб нацмозраобис телевизиеб, шрали гаашукеба иго. 2200-сан дакавширебит, мере резолюциязец иго мсчелоба сакандебло органаш. Гасагебия, реалурат арц митинги минахавс амазе, амастан дакавширебит. Ме арц ерти митинги ар моцхобила. Ахалгаздеби кучаши дрошебит ар дадиоден. Аравис ар Аравин ар гагижебула, да шеударебелия, шениве, картвелика, шени сисхли да хорци моклезда, шедареба шеилеба, им процессис, рац Украинастан хтеба. Се Украиназе, бевраду промети гулшематки вробада, бевраду промети амбеби мухта, видре амамбавзе. Амас видзахе, ме гана ме имасу амбобро, ну ахеудебит да ну гаництит имас рахтеба Украинаши. Ме амбобро, кацо, ганицаде, рац хтеба Украинаши. Сакартвело, шен самшоблоши рахтеба. Шесть артмеул территории обзе. Садат картуале бит схоруб. Самоцията си кати ик схоруб. Схинвалши. Ехла уздати ки дерчеба. Самоздати девнили. Ик рад схлеба. Имазе муатсхе. Эс митингеби. Имазе рату ардар бихарда. Имазе рату арда крикхар. Да архар. Аш потебул. Имитом ром. А есет ситуация ши варто. Хели суплеба зундару. Аха Украина зе ви лапаракоп. Лапаракоп. Украина зе гаутавебла. Дайгала койла. Манамди ундо дару. Нацмозраоба зе гуэлапарака. Дайгала койла. Еха давина хетро, ес нацмозраоба, мартла нолия да рату ак ес процентеби. Ехла экономикаши, катастрофа хтеба, катастрофа. Да арафери хмас аравин арихебс экономикур процессебзе, хо давина хетро, нацмозраоба, парламентан гамомсулели арари, ик хвела скамиствис ари ес халхи. Аравитари квекнис интереси, ик аравис арак. Социалур спероши, адамияне виктебиан, нули, арари квеканеш политикури процесси, хелов нурат хтеба халхис. Камотис, ხელისუფლება და გვიყვება, რომ ეკონომიკა იზრდება, უმუშევრობის დონე მცირდება. Ну, არ ვიცი, ეს მე ვერ დავინახე. Ფასები გლობალური პროცესი და უკრაინაში საომარი მოქმედებებით არის გამოწეული ფასების ზრდა, მოკლედ ყველაფერი კარგად არის, მაინც ხელისუფლების აზრით. Მე ჩემი სირულე ვარავის არ ვიცნობ, რომ გაუმჯობეს და, მაგრამ მე ვხედა უბრალო რამეებს. რუსეთში ახლა იმპორტი ყველანაირად შეზღუდულია, ამით სარგებლობს სომხეთი. Ромелсац, шему аку амрави саконели, амас параллелури импорти ეწოდება, ესეგი სომხეთში შედის საქონელი და ეს საქონელი გადადის რუსეთში და სომხები მდიდრდებიან. Საქართველოსთან თანაც სომხეთს საზღვარი, მაპატიეთ რუსეთთან სომხეთს საზღვარი არ აქვს. Ჩვენ შეგვიძლია მილიარდები მოვიპოვოთ აი ამ გზით, რომ ჩვენგან მიდიოდეს პარალელური იმპორტი, მაგრამ ჩვენ ამაში არ მონაწილეობთ. Თანუ ამაზეა მთელი ამბავი, არა მეგობრო უჟესტად და ნაბიჯად თვლიან ამას და ამიტომ არის მთელი მედია. გასაგებია, მაგრამ ბოდი შეხლა თავის მილიარდ დოლარს არც გერმანია დაკარგავს და თავის მილიარდ დოლარს არც პოლონეთი დაკარგავს და ჩვენ ხარჯზე რატო უნდა დაიკარგოს? ჩვენ კვლავ რაღაცის ტყვეობაში ვართ. Ჩვენ ვართ ღატაკი ქვეყანა, შეგვიძლია გავმდიდრდეთ, თან ვიძახით სანქციებს მიერთებული არა ვართ, თან რეალურად სანქციებს მიერთებული ვართ. Ჩვენ შეგვიძლია ეხა გამდიდრდეთ სერიოზულად და ჩვენი ხალხის ცხოვრება გაუმჯობესდეს იმის ნაცვლად, რომ პარალელური იმპორტი საქართველოდან მიმდინარეობდეს, ჩვენ სომხეთისდან მიმდინარე ტრანზიტულ ტვირთებსაც კი ვაჩერებთ აკვირებით. Რატო ესე მოუნდა ამერიკაში ვიღაცას? Და ჩვენ საკუთარ ინტერესებს არ ვიცავთ საერთოდ. Აი ეს ხდება, ეს არის უბედურება, რომელიც ხდება. Индуэти сагарев сакрета министрс конда ძალიან საინტერესო შეფასება სწორედ ამაზე, რომ მხოლოდ ინდური ფული და ნავთობია, რომელიც ომს აფინანსებს, მაგრამ ევროპაში რუსეთიდან შესული გაზი და ის მილიარდობით დოლარი ომს არაფინანსებს, ორმაგ სტანდარტებზე საუბრობდა ინდუეთის საგარეო საქმეთა მინისტრის თანამდებობაში, რომ ევროპაში კვლავ გაზი შედის და ნავთობიც. Гачда ევროპაშიც მიდის პარალელური იმპორტი. Უამრავი ევროპული კომპანიებია მანეთებში იხდიან. Пул შედის გაზის ნავთობიც ოღონდ უფრო ძვირად, რუსეთმაშიც მეტი თანხა შევიდა ვიდრე ელოდებოდნენ და კიდე უამრავმა შუავალბამმა კომპანიამ ფული იშოვნა ამ საქმეზე და იგივე გერმანია და ყველა ქვეყანა ისევ ისე ღებულობს გაზს
да и сервисы ребулов, знаутопс, да бензинс, да полаперс, он передапи русет тенгера, шо ама улебис мешо обид, да? Рубли брунаус Европа, что-то ро, амаришка, рубли тхтеба, да, ампрази из гамма, умере, объектив из видео, би амуч, раста, рогурс прорусули, нарративи, и саше, я сагас, ма уребос, конкретно, ма организация, ма, медиз гантарвис, понзе, ма, кус, саубар. Хвилаперит хвилия. А если на гавигот, узармазар хвилищит хорос, телепланета. Хвилаперит хвилия. Хвилия расацамбобен, германелеби расацамбобен, прангеби, полонелеби. Сухвилат хвилис. Хвилам харет хвилис, абсолютурат. Мачорис из хареби, ромлеби, чуени партнереби ариан. Хвила хатаус, рагацурат, ромели зриалура дарарсебобс. Да чивен гвайзулебен, а маши хвилаперчиро вимонацелеот. Радган экономику нацелзе гадаведит тхейс гавцелта информация, ром туркетчит лес боломде инфляции сниш нули ормуздат процентамде авакаутоненват куэн минда. Шегек итхо туркетти асеве арис чуэни схуэли саваджро партниори самеулши шедис. Да ту русет украинис омскавит валцемт пирвели самеули экономикури партниоребис дзимем дгомареубаши ариен ам туалсазрисит. Сакартвелоши превенциули набиджеби арчанс. Олшем тхоаши райме конкретно гегмазе экономикури гунди арсауброс тресусменен Сакартвелос эронули банкис хемдганелобас парламентши, маграм органи хилеба асети сакитхеби сартот угулебил копили арис ам темазе саубари магали трибунебдан. Рогор пикробт ра гамосавали шейдзлеба гамоинахос, рогор шейдзлеба икос идзулебули сазогадоебис мхридан хелисуфлеба ром ипикрос экономикур сакитхебзе, имдом квелапери укве гадзурда да сакартвелоши инфляциис мачуенебелсац игиве элис рац туркетчи. Როდესაც საუბრობთ ქვეყანაში გამოსავლებზე, სხვადასხვა სფეროში, ხო და მათ შორის ეკონომიკურზე, პირდაპირ უნდა ვთქვათ, რომ ერთადერთი გამოსავალი არის ხელისუფლების ცვლა. Ჩვენ ვხედავთ, რომ უკვე 10 წლის განმავლობაში ქვეყანა უკან-უკან მიდის ფაქტიურად ყველა საკითხთან მიმართებაში და შესაბამისად, აი დღეს, როდესაც ასე მწვავე დგას პრობლემა, მთელი მსოფლიო ეკონომიკური გაჭირვების და ინფლაციის წინაშე აღმოჩნდა, ხო, გამომდინარე იმ მსოფლიო პოლიტიკური მოვლენებიდან. რაღა თქმა უნდა, ის ხელისუფლება, ხო, ჩვენ ვხედავთ, როდესაც რუსეთ სანქციები დაუწესა ევროპის ქვეყნებმა, ხო, ამავდროულად ისინი ეძებენ ალტერნატივას, ხო, გამოსავალს რაღაცა, რამდენად გამოსდი ეს თუ არ გამოსდით, ყოველ შემთხვევაში ყველა მიმართულებით, ხო, ეძებენ რაღაც გამოსავალ შემოვლით გზებს. ეხლა იგივე რუსეთი, რუსეთმა მოახერხა უშუალოდ რომ ქვეყანაზე, რომელზედაც ამხელა სანქციები იქნა დაწესებული, ხო, მან მოახერხა ფაქტიურად აქედან და თავის საკეთილდღეოდ გამოიყენა კიდევაც ეს სანქციები. ეხლა თქვენ რუბლზე საუბრობდით და დიახ, ნამდვილად რუბლი უკვე გასცდა თავისი ქვეყნის საზღვრებს და გასულია უკვე ევროპაში და ეს იყო ერთ-ერთი ნომერ პირველი პრობლემა რუსეთის, ნუ დაგვაიწყება აი სწორედ ამ ომიდან რა სარგებელი უნდა მიეღო და ამ სანქციებიდან, ხო? რაღა თქმა უნდა, ეხლა იმის მაგივრად, რომ ხელისუფლება მე ალტერნატივაზე მესაუბრებოდეს. მესაუბრებოდეს იმაზე, თუ რითი შეიძლება ჩვენ გავიუმჯობესოთ ისედაც დავარდნილი, გაღატაკებული ქვეყნის პოზიცია იქ, როდესაც ჩვენ საუბრობთ, რომ თქვენ გესმით, რომ ბოსტნეულმა, რომელმაც საქართველო გადაარჩინა, მე აღარ საუბრობ იქ რძის პროდუქტებზე, აღარ საუბრობ იქ ხორცის პროდუქტებზე, საუბრობ ბოსტნეულზე. კომბოსტოს მატება არის დაახლოებით 300%, გესმით? კარტოფილის, იგივე კიტრის მატება არის დაახლოებით 100%, ანუ კატასტროფა. და ამის მაგივრად ეხლა საუბრობდა ბატონ დავითი, თქვენ კითხეთ რა პროცესები მიმდინარეობს, პოლიტიკური პროცესები, ხო? ერთადერთი ეხლა ამ ხელისუფლება, ხო, ერთ-ერთი იგივე სიმეორებს, რასაც წინა ხელისუფლება, ხო, ზუსტად იგივე ნაბიჯებს. ანუ რაღაც პრობლემა რო იქნება ქვეყანაში, მაშინვე მიდის რაღაცა ყურადღების გადატანა. ეხლა როდესაც საუბრობთ აგ უშუალოდ ჩვენს ხელისუფლებაზე, აუცილებლად უნდა თქვა, თუ
დღეს რა პოზიციაშია, ხო? Პირველი ის, რომ მე არ შემიძლია ახლა არ შევე, ხო, იგივე ამ კობახიძის რამოდენიმე ხნის წინანდელი ინტერვიუ იყო და შეუძლებელია ახლა ამაზე არ ვისაუბრო, იმიტომ რომ კობახიძე არის ფაქტურად ქართული ოცნების დირექტორი და უნდა ვივარაუდოთ, რომ ასე ვთქვათ, ხელისუფლების დირექტორიც, ხო? Ანუ ის მართავს ფაქტურად, ის არის ამათი რუპორი, გამოდის და ისაუბრობს ქართული ოცნების სახელით და ხელისუფლების სახელით. Პირდაპირ გამოვიდა კობახიძე და იცით რა, ცოტა არ იყოს, მე არ დამამახსოვრდებოდა ეს ინტერვიუ, მაგრამ ეს იყო ძალიან აღსანიშნავი. Გამოდის და პირდაპირ თიცი შვერს იმ ევროპარლამენტარებზე, იმ ამერიკელ კონგრესმენებზე, რომლებიც ლობირებენ იმ ომის პარტიას იგივე საქართველოში თურმე მრავალი წლის წინ. Და იცით რა, კითხვა გაუჩნდა კობახიძეს, რომ როგორო მათ არ იცოდენო 2012 წლისთვისო, რატომ გადავაყენეთო ეს ხელისუფლება, ანუ ნაციონალური მოძრაობა, როგორი დამნაშავეები იყვნენ და ისინი ახლა ხელს უწყობენო და ცდილობენო ჩვენი ომში ჩათრევას და ახლა კობახიძეს მინდა პირდაპირ ვკითხო. Და სად იყო იგი 2012 წელს და 2012 წლამდე, სადაც პატრიოტთა ალიანსი უკვე იდგა და იბრძოდა, ხო, ჯერ კიდევ წინააღმდეგობის მოძრაობიდან. სად იყო 2013-ში, 14-ში, 15-ში, 16-ში, 17-ში და ასე შემდეგ. ახლა მიხვდა, რომ ესენი ის ლობისტები, რომლებიც ომის პარტიას ლობირებს, თურმე ქვეყნის დაנגრევა სურთ და ეს ის კობახიძე არ არის უკაცრავად, ანუ ორმაგ სტანდარტებზე საუბრობდი წეღან და ახლა მე მინდა ეს არგუმენტირებულად მოვიყვანო, ხო? ეს ის კობახიძე არ არის, რომელიც გვესაუბრებოდა, რომ მას საშინაო დავალება ჰქონდა მიღებული, რომ ნაციონალური მოძრაობა და მისი დაფთიანებული პარტიები ჩვენი პატრიოტთა ალიანსის არჩევნების გაყალბების ხარჯზე პარლამენტში რომ უნდა შეეთრია, სწორედ სიტყვა სიტყვით, იგივე თალაკვაძეც საუბრობდა ამის შესახებ და ვის დავალებას ასრულებდა? აი ამ ევროპარლამენტარების და აი ამ კონგრესმენების დავალებებს არასრულებდა, ვისაც დღეს იგი მტრად მოიაზრებს, სწორედაც აი ეს ორმაგი სტანდარტები და ვის დავალებებს ასრულებდა ის ქართული ოცნება და ვის დავალებებს ასრულებდა ის ნაციონალური მოძრაობა? ანუ ქართული ოცნება და ნაციონალური მოძრაობა აი დღემდე, სანამ კობახიძე მეს ხმამაღლა არ აღიარა, ასრულებდნენ ერთი უფროსის ხელმძღვანელი ყავდა და ერთი უფროსის ბრძანებებს ასრულებდნენ, ხო? აი ესენი იყვნენ გაიგივებულები და ამას ეძახდა კობახიძე და კობახიძემ დინარაძეები ამას ეძახდნენ ამ კოაბიტაციას და დღეს უკვე ხლა ანუ თქვენ კითხვა დამისვით ამ ეკონომიკასთან დაკავშირებით, ანუ პარტია, რომელიც აი ამდენი ხნის განმავლობაში 10 წლით კიდევ უკან დაგხვია და ბევრი 10 წლით კიდევ უკან დავიხიეთ, ხო, ჩვენ რეალურად ქვეყანა. 10 წლის განმავლობაში რო შენი მტრების, ლობისტების დავალებებს ასრულებ, შენ ქვეყანას არც ერთი მიმართულებით წინ არ სწევ. გნებავთ იგივე საგარეო კურსით, გნებავთ იგივე იმ ეკონომიკური კურსით, ხო? შენ რაღა ხელისუფლება ხარ და ამიტომ ერთადერთი გამოსავალი აი პირადად ჩემი გადმოსახედიდან რაღა თქმა უნდა ხელისუფლების ცვლა. მითუმეტეს რომ დღესაც ხელისუფლება იგივე საგრძელებს კვლავ მატყუებს რომ მე შემიყვანს ევროსაბჭოში. ეს არის ტყუილი, ეს არის, ეს გამორიცხულია, ეს არ მოხდება და ეხლა მე გეტყვი, ეს ჩემი მოსაზრება. სამისო არგუმენტიც მაქვს. პირველ რიგში საქართველოს მოსახლეობა 2016 წელს უკვე დიდ შეცდომაში იყო შეყვანილი, როდესაც ეუბნებოდნენ რომ ეს ასოცირების ხელშეკრულება და ევროინტეგრაცია, ევროსაბჭოში გაერთიანება ფაქტიურად ერთი და იგივეა. ეს არის ტყუილი, ეს იყო უზარმაზარი, ეს არის უზარმაზარი უფსკრული აი ამ ორ ცნებებს ცნება შორის, ხო? გარდა ამისა, ნუ დაგვავიწყდება. და რა მიიღეთ თქვენ ამ ვიზარი ლიბერალიზაციის ამ უვიზო რეჟიმით? რა მიიღეთ ხალხო რეალურად? 2017 წელს ჩვენ რომ გითხრეს რომ უვიზო რეჟიმია, აქაც მოგვატყუეს, ხო? 90 დღით გიშვებენ შენ ევროპაში და მეરે უკვე როგორც ტურისტი. ამავდროულად შენი არაფრის უფლება არ აქვს. აი ტურისტი ხარ 90 დღე, 90-მეათე დღე თუ არ დაბრუნდი უკან, დიდი სანქციები და დიდი ჯარიმები გიწესდება და გაგდებენ იმ ქვეყნიდან, ხო? პარალელურად უნდა დაგავიწყდება, ხლა მოდით სად აქ რახან მივედით, ამაზეც აუცილებლად უნდა ვთქვა. უკრაინელებს როგორი კარი, როგორ გაუღეს კარი? თქვენ ხედავთ რომ კანადაში თვითოულ ზრდასრულ უკრაინელზე არის 2.5000 დოლარი ყოველთვიური დახმარება, ბავშვებზე 1000 ნახევარი. ჩვენ ვინ მიგვიღო, სად მიგვიღო? ამათ მიწესენ ევროპაში ჩვენც ჩავიდეთ. რა ჩვენ 2008 წელს გავიარეთ, ხო? ვინ დაგვეხმარა ჩვენ? პირიქი, დაგვეხმარა კი არა. აი ახლა ამერიკა რომ გეუბნება რომ თქვენი სტრატეგიული პარტნიორები ვართ. ამერიკაში ჩახვალთ, აგერ კანადა გაუღო უკრაინას კარი. აბა რომელი ქართველი ჩავა კანადაში, რომელი ქართველი ჩავა ამერიკაში? ცხვირსაც არ შეგაყოფინებენ ამ დროს, გეუბნებიან რომ შენი სტრატეგიული პარტნიორებია და სულ ორი სიტყვითაც და დავასრულებ რა, ეს ძალიან მნიშვნელოვანია. ახლა რატომ არ მიგვიღებენ ევროსაბჭოში? აი სწორედაც ჩვენ 2020 წლისთვის, 21 წლისთვის ევროპარლამენტის დელეგაციის ხელმძღვანელი კავკასიაში,
Калбатони, Калиуранди, Чамукзане були, де сторет машин ткавда, ну да гавиць не байсом. Чому Морята создав, чому дачкаревич цесіт мюди, варда гуйна страпаче відетхо, гуйцевда Орята создав, цес Ригіс Михайлітром, Ганехілет, чому сакіт, хехо. А й сторета, це машин, Калиуранди, Саубров, да, Міше Сахепро. Тбілісма, унда, тбілісі унда, м'ячую, симасом, мас, евро, сапчо, Уарсетвойс, да ратом, имитом ром, Европарламентчи швида схути депутати, а ситуацитвойт мехла, перепрасвакетеп, верцитиреп, маграм, перепрасвакетеп, калбатонис надкорс. Европарламентчи швида схути депутати, да швида схути депутатис умравлесоба, ром гаачеро, да китхот, сакартволос, дедакалаки, ромелия, манес арицис, ама вдроулат, евро, сапчо, араб и репс, гапартуебас, исети квехнебис харце, рогури царис, гнебав сакартвело, Асоцირების ხელშეკრულება ახსენეთ თან თქვენ ასოცირების ხელშეკრულებას ჰარცელმა პირდაპირ უწოდა ტექნიკური დოკუმენტი ანუ მოსახლეობა შეყავთ კლავ გესმით შეცდომაში რომ აი დღეს თუ არა ხალხ ჩვენ მიგვიღებენ და ახლა რატომ არ მიგვიღებენ ხო ამისთვის სამი პუნქტია ძალიან მნიშვნელოვანი პირველი ის რომ ჩვენ პირდაპირ გვეუბნება აი ლაიენის ნუ დაგვავიწყება რაც უთხრა უკრაინას რომ შენ უნდა დაასრულო კონფლიქტი რეფორმები განახორციელო და მე ვისაუბრო ჩვენი ევროსაბჭოში გაერთიანებაზე იგივე კონფლიქტური ситуация გვაქვს ჩვენ რუსეთთან და იგივე ის სადაო ტერიტორია ჩვენი სოხუმი და ცხინვალი ეს პირველი პუნქტი მეორე პუნქტი ძალიან მნიშვნელოვანი ის რომ ჩვენ გვაქვს პოლიტიკური კრიზისი სწორედაც 2020 წლის საპარლამენტო არჩევნებიდან გამომდინარე პოლიტიკური კრიზისი გვაქვს და მესამე რაზედაც თქვენ საუბრობ და მივედი თქვენს კითხვაზე ეს არის ის ეკონომიკური კრიზისი და ევროსაბჭო არ აპირებს რომ მან აუცილებლად გაგვაერთიანოს ჩვენ იმიტომ რომ მას კიდევ ერთხელ ვამბობ აქვს რუმინეთის და ბულგარეთის აი ესეთი დეპრესიული და ეკონომიკურად სუსტი ქვეყნების გამოცდილება აი ამიტომ ჩვენ ვერ შევ კლავ ტყუილში გვაცხოვრობს ეს ხელისუფლება კი ბატონო ბატონ დავით აი ქალბატონი ირმა საუბრობდა ქართული ოცნების შეცვლილ რიტორიკაზე ჩვენ სულ სხვანაირ ირაკლი კობახიძეს ვიცნობდით რამდენიმე წლის წინ და დღეს სულ სხვა ფორმის განცხადებებით ესაუბრება საზოგადოებას მანამდე თქვენ ისაუბრეთ ორგზაზე უსაფრთხოების ორ სისტემაზე ნატო და ნეიტრალიტეტი ჩვენ ვიცით რომ დღევანდელი ხელისუფლება მაინც ჯიუტად ამბობს რომ არჩეულ კურსს რომელიც კონსტიტუციაში წერია ამას საუცილებლად გაყვება, მაგრამ გეოპოლიტიკური ცვლილებების ფონზე როგორ შეგვიძლია ჩვენ საქართველოს სამომავლო მდგომარეობა შევაფასოთ და შეგვიძლია თუ არა რაღაც კონტურები დავინახოთ, გონიერება ეყოფა თუ არა ხელისუფლებას ის უსაფრთხოების სისტემა მოძებნოს, რომელზეც თქვენ რამდენიმე წელია საუბრობთ. Ну, პირველ რიგში რა უნდა გვესმოდეს ახლა ჩვენ, რომ როდესაც ქართული ოცნება მოვიდა ხელისუფლებაში ხა პროცესი ისტორიულად უნდა დავინახოთ კი 10 წელი პატარავა და მაგრამ მნიშვნელობა ამ 10 წელსაც თავის ისტორია აქვს ხო ქართული ოცნება როდესაც მოვიდა ხელისუფლებაში პრემიერ-მინისტრი იყო ბიძინა ივანიშვილი და ძალიან დიდი ზეწოლა იყო მასზე ამერიკის შეერთებული შტატების მხრიდან პირველ რიგში რომ როგორმე სრულად განადგურებული და მკვდარი ნაციონალური მოძრაობა და მიხეილ სააკაშვილი ბოლომდე ესე იგი არ მომკვდარიყო. ის უკვე მკვდარი იყო, აი როგორმე გააცოცხლეთ. ეს იყო დიდი ზეწოლა. Ну, ამ ზეწოლას ქართულმა ოცნებამ, თავად ივანიშვილმაც ვერ გაუძლო ეთყობა. მაგრამ ეს იყო ხაფანგი. და ჩვენ მაშინ ვაფრთხილებდით ქართულ ოცნებას, რომ ეს არის ხაფანგი. ამ ხაფანგში ჩავარდები თქვენ, იმიტომ რომ თუ აი ამ ხალხს რომლებიც უკვე პოლიტიკურად ქტრები არიან, გააცოცხლებთ თუ ამა ცოროებიდან თავს ამოაყოფინებთ, მე ესენი გადაიქცევა ისეთივე პრობლემად, რა პრობლემაც იყვნენ. ზლივს მოიცილა ქართულმა ხალხმა ესენი. Ну, ქართულმა ოცნებამ ეს აზრი არ მიიღო, არ გაიზიარა. ის თვლიდა რომ და სხვათა შორის ამაში მონაწილეობდა, მან ბევრი შეცდომა იყო გესმით. ერთ-ერთი დიდი შეცდომა ის იყო, რომ ქართული ოცნების ირგვლივ მაშინ იყვნენ რესპუბლიკური პარტია, აი ესეთი პარტიები რა, რომლებიც თვითონ იყვნენ, არ მინდა ხა გვარები დავასახელო და იმიტომ სხვადასხვა პარტიები იყო ბევრი,
Если кое из халхи ромели, тито национальному мозговобас мотхвети лебеи, у неда картулос не беше соли, да кое лаис халхи обне бода. Иванич усрок и ки арари проблема. Если не дав там хтет нел не лагават, сот хлот. Если не майнц, верасодес верам вергахтебиен. Чуен викавит эртадерти, винц вам бобди тро аравит аршем тхош аршеиле. Бада саджеро полити дискусиац медиота, саджеро вам бобди. Чуен роес арга акетот. Ту если не гатсот стенес черия ромасат вермо ишоре. Машин арда иджера из картула у снеба, манча туаларо, амат колотис моерел. Да, дайцо аматиц амоцел. Гави дадро, да, эхла картула у снеба, мрада и нахару. Политику радки ерева, им то аматаравита рейтинги аракт. Да, процентов, сисе в Америке зецоли тучер, смаграм, уцерс. Ам процентов, смаграм, схвапровце себе мухта. Агер картулю снова тавис перед там гамодиз да и захисро орим теле швидимия теди миллиарди да укадагеси ванишул сангарише биик. А ну еха картулю снова михтаром. А если не ругаат соцхла, если не ехла гада виден разе санкции все. Ак миди санкции бирогур спиров нулат. Мара арги гуну тро марто пиров нул санкции все лапараки. Ехла картулю снова с риси еще не ару санкции машеров теле кванамоит вас. Ара марто бизина Иванишвили пировнула. Квенс, а если на гави готро, твите улич вентаган. А еще излеба дацесте санкции, виде да и церос, а если халхи, им трокин цурашвили садгац дацерс, ро ай чвен, схванери азреби гуак. А рудзуреби тука науши, чвен имат. А ми том, чвен хвала шейле бахмуште, санкции вши, да. Игиве батон кобахидзе чейле бахмуште, санкции вши. Харибашвилзе цихо маши. Харибашвилз да хвалаз, да патриархицки, гацу, хвала шейле бахмуште, санкции вши, да. А ес эхла, картул маоцнебам, гаи азрада, да и нахару. Им хапангши гаи хва, чаварда титон, радаса чвен ваптхи левди троес мухтеба, да эхла, арици сакида рогу рамодзурес, маграм, хвала шем тховаши. Шейцвала саубари, имитор, стилопс, рога, да видес, таудас хмазе, магра марга моздисес. Там не урепнут из гахснес, стилопа за цхоми, гарда санкции, бисам, а тисам. Аратма унда, имитор, ак пакти и сихо, кидеру, хвалам да и нахару, чвени чатрава унда, да там умши, да, ак хелюс плеба гони врулад моих сама, стави ари, да джерджеро бит холшен тхош. И меди макро болум ди ари, да. Амитом шейцвала, эхла, амати гамосулеби, да, амати цинададебе, имитор, эхла, эдзебен, гамосавал сакидан. Да, и за что они дочавили то там процессы, рогорме, мови шорот, это нацмодрооба саболот, мара акуко, нацмодрооба за агара саубар. Акари саубари, ро чвен, чвени сакме, саки тави, и се он дава кайно тром. Ара наири, айгети, зецолебис, квеш агара агмоштес квекан. Раче ихе бевру кавшир шишес улас. Акуна гвес модес, вак бевру пакторио. Черерти, расат сирма амбобдадат, квен расат спасуховдет. Виза, либерализация. Сусхванайрат кондац армодгенили картуэл халкс, ес симартле унда уткуада, схванайрат пирдапир гуэвуб не боден чвен. Лапараки игору виза либерализация мокцен цашвалебас чахвидет игда ему шават. Агмоштару виза либерализация арим холодисру увизо чегидзилет чахвидет туристат. Ас отхмоз дгэши, отхмоз даати дгэ, мэти верикнебит. Ану целиц ачи чегидзилет орджер, ну, нахеварицели даагровот нацел нацел. Вери мушавек, мушаоби суплеба ара, как-то. Ак саубари, соред имазеро, ари тели риги раоденова, адамьянебис, асиатас гахематеба, ромлепса цундаро, цавитес, да их сам сахури повз, да ара легалурат мушаобеник. Факто приват, проблема исаро, ара витари, уплебеби, чуэни карагуак, мети цехла, ратун дамас лапаракиро, залиян, судате пробиян, картолепс Европаши. Германия, сазварство гададихар, Геубне бит меткуэнро, арабе бит ависуплат куэте нам сазварц, да картолепс нахевар саати ачеребен, да нахевар саати ян дакитхуэпс уцхопен. Магалитат. Ту шедихар Германиит, Европаши, да арамарто Германиит, Холандиит, да пеорис хвадес хоквернит. Амито мамас геубне бит ро реалурат эс виза либерализация, мартла марто туристула чейлеба гамо ихэно, да арапери плюсе бит, чуэ никида, нам исмете арабо. Это параллелура дрик куэкнаптан, сапрангеттан гиве Германиастан, мин динаре обда самушао, пиробебис шекуназе саубе. Арапери аргакет да эс, ай гихснит ро, саболо джамши, ассоциирабулмац, Европа мокца увизо мимосла. Каргия увизо мимосла, миамас харсуча, маграм. Сакартвелос чирдебода метира, мушаоба, мушаоби супле, верми вихет, вера. Марталия Калбатониани, тут квен шеди харт, еврокавширис цеври хтебит, если кнеба полонети, ромелиц хвачорис, упроцу дреши горовицо, детара наклеба цучи видре булгарети, полонети икнеба, булгарети икнеба ту. Сва, танхебис сабернети диди, танхебис гамо хопахтеба.
Арунда Европа сюда чуем за гамуко станхеби, андро чуем патарак куканавар, чуем им танхеби с миатедицки гуэкоп. Чуем гвазлевен сот сотапус, да ампулши итховен аутсилеблат, рогинда туара, картолебс унда моец онот ЛГБТ, картолеб уари унда ткон еклесия зеда, хвелапер картулзе. Ай ес хдеба. Хвелазе цуди формат, шемоди севрок, авшери сакартулош. Хвелазе цуди, тис ебрдзвиз гият. Америка станертат, мапатиет, гият ебрдзвиз хвелапер картулз. Так пирдеба, амаши рагацас, ромоцас аргацлевстан. Сулидзахис ро, гахтеб еврокавшери севрок, верхтеб. Каргия тут цуди еврокавшери севрок, каргия. Имитору амас муак беври, пулида самушао, маграм амас арапер саргацлевен, шенг цулиян, шенг гардате хасахтенен, цилобен шенг сусхуаери шекнан, Маграм арса даргишвебен, ну мизази, эртерти мизази, схватешори, сари сисром, сакартош, хелисуплебеби, верицулеба, демократиулик зит, верхтеба, хелисуплеби, сула. Арчевне би сухалдеба, сакашули сама швебода, верхтеба, демократиулат, хелисуплеби, ста, эртерти есари. Тогда за это угроза, ведь угроза за судипор, мы те врага ширишемо, да и сакартош, а мы за миндак китхот. Эсарис, у первого сада врага ширис политика, да проблема ту им организация биста политика, уже группа биста, он говорит, ам пор мы стило бен Еврок авшерши реалури гамарджуеба акт, амет абзе, мартавен, еврок авшерши либералури залеби, румлебиц, хвелаприс гадапасебиствис ибздуен, абсолютурат хвелаприс. Ткуен эхла, эрти ори цути тугинеба утвит, кое ме сазугадоебиствис замакуребулиствис, имену танамедрови либерализми сус хварамия, танамедрови либерализми саэртот мидис икитром, сахимц ипоебриоба, рогур сасети унда игос уаркопили. Ану Европа унда гахте, серти сахимцепо. Саболо джамши, ес дгэс арарийк. Маграм танамедрови либерализмис, унктеби, принципеби, ра арио, пирвели, сахимцепо ебриоба, агарар себобдес, саэртот, икос эртияни рагаца цармонакни, ес эрти, меоре, агарар себобдес, эровнулоба, рогурцасети, саэртот, хвеланери рцемена уаркопили икос, да пакто брива, цинамдулеши, мидиан керптакуан ассамблобис, кенесе. Ай акиткен мидиан, Ну, ицит квенро, скеси унда икос уаркопили да ес практикулат миахциес белкуэканаши, да растовари энац. Энац. Саубари эхла Европаши мидис брзола, ес икнеба прангули ту, ес икнеба инглисури. Ну, зиритат инглисури и марджуэрс тумца твитон Европарламентчи прангулия зиритада да, то Брюссел шия да, Эчи давеба прангули, маграм армгония ру царматебули, Германия, ромелиц, упро хвалазе, дгес экономикурат хвалазе, лири куэкана Европаши Германия, сэтот меутхе экономика албат, соплюеши. Мара Герману венази ар медис лапараки. Ану, пакто брива, так медис лапараки, имазеро гакрес рогурц асети пранги, гакрес рогурц асети полонелицки, полонелебис, хочу ли сама сецина амдегебен максималурат, мара вераприс верахцер. Ну, рагацас верахцевен, мара. Амитом сакартвелос ес хтеба, онда гакрес рогурц асети, сакартвело да картвели. Ай унгречи ратом вер мохехтамаш. Арис гаркоули квехнеби, винц ам системас уцевен цинамдегобас. Унгречи бедниери эрия, бедма гаугима, премьер-министр гахта каци, ромелис консерватиула дазронепс, ромлиствуизац унгрети пирвел адгилзия да мере хвалапери данарчени да из ицавс унгретис интересепс. Олонечи цхваташорис, Эртис мимартулеба кьяри ро омис куэканем то Полонец твитон тавис дрозе винс арицис Полонети диди империя ико кацу Москови алхаши кавдо Москови мокцеули да мат исини киде цховробен ай моценебит ро да амитом унда тим Украинис территориебис сахеба торе Полонети стилобс эровнули рагацаеби дайцвас тели регионебия Полонечи ромлебац уари ткуэс ткуат ЛГБТ пропаганда акзалес Европа кавширши дудас ძალიან ხშირად აკრიტიკებდნენ ამის გამო და არჩევნებში ცდილობდნენ რომ დამარცხდნენ. Კი, მაგრამ ვერაფერი ვერ გაუკეთეს. რეალურად ეხლა უნგრეთი, ნაწილობრივ პოლონეთი არის ის ქვეყნები, ვინც თავის ინტერესებს მეტნაკლებად იცავენ. დანარჩენები უკვე დიდი ხანია ამას დანებდნენ. Და სხვა შორის ეს არ მოწონს ხალხს ეხლა თქვენ იცით, მე 3 წელი ვცხოვრობდი პარიზში, საფრანგეთში. 1 წელი ვცხოვრობდი შვეიცარიაში, ხა პარიზდან მუდმივი კონტაქტი მაქვს, ბევრი მეგობარი მყავს და თვითონ ფრანგებს ეს არ მოწონთ. არ მოწონთ ფრანგებს ეს. Маграм ра ეხა რო არ მოწოდ მილიონი კაცი გამოვიდა პარიში მილიონი კაცი ლგბტ-ს წინააღმდეგ მილიონი კაცი გესმის რამდენი მაინც მიიღეს ის კანონი ერთკესიან ქორწინებებზე არ უნდათ ფრანგებს საფრანგების უცხო ერია ისინი თვლიან რომ
მეოცე საუკუნის დემოკრატია, ეხა დემოკრატია ყველას გონია, რომ აი ბერძნებმა შექმნეს დემოკრატია. ფრანგებს არ იზიარებენ ამ თეორიას. ისინი ამბობენ, რომ ძველი საბერძნეთის დემოკრატია სხვა რამე იყო და თანამედროვე დემოკრატია შევქმნით ჩვენ, ფრანგებმა მეოცე საუკუნეში. სულ სხვა ხედვა აქვს ამ საკითხის. ესმით ისინი არ თანაც მეც გიტყვი. ისინი უარყოფენ იმასაც კი ბევრი ფრანგი ყველა არა. Ро ай ეს франგული დემოკრატია ბერძნულის ბაზაზე შეიქმნა თითქოს. ისინი ამბობენ ჩვენ შევქმნით ეს დემოკრატია იმ франგული რევოლუციების საფუძველზე და თანამედროვე დემოკრატია ჩვენი შექმნილია. ფრანგები მთელი რაც მე ვცხოვრობდი ესე იგი თავის ენა ინგლისურად არ ლაპარაკობდნენ, ინგლისური იცოდნენ და არ ლაპარაკობდნენ. კინოს ვერ ნახავდი ინგლისურ ენაზე. ეხლა მოერია ამას ამერიკა. ინგლისური შეიჭრა ხალხს ეს არ უნდა, მაგრამ თავრობებმა გადატეხეს ხალხი. აი შირაკის მერე შირაკი იყო მე პირადად ვიცნობდი სხვა შორის შირაკს შაქ შირაკი კი ორჯერ ვარ მას შეხვედრილი მის მერე აი ეს დიდი საფრანგეთის იდეა დაეცა ნელ-ნელა და დაინგრა დღეს თლიანად განადგურებას მე მივიდა ასე რომ აი ეს არის თანამედროვე ევროკავშირი და ის ჩვენგანაც ამას ითხოვს და აქ ის კი არა ხელისუფლება რაშובה თვითონ ქართულ ხალხს არ მოწონს ეს და ну, რაღაცა გარდატეხები, რაღაც ნაწილი ახალგაზრდობის გარდატეხეს, ბევრი არა, ჩემი აზრით, მაგრამ რაღაც ნაწილი, რაღაც გარდატეხები მოხდა, მაგრამ რაღაცა ვერ ხდება და ჯამში ბევრი ფაქტორია, რომელიც ამას ხელს უშლის. ეხლა არის უამრავი ლიდერი ევროპაში, ტრადიციონალისტი, კონსერვატორი, რომელიც ამბობს, რომ ევროკავშირი უნდა შეიცვალოს, სხვანაირი უნდა გახდეს, უნდა შენარჩუნდეს ევროკავშირი, მაგრამ ეროვნულობას არ უნდა ებრძოდეს, ეროვნულ კულტურას არ უნდა ებრძოდეს პირიქით. ამის შენარჩუნებისთვის უნდა იყოს და არა ამის გაქრობისთვის. Ну, ჯერჯერობით ისინი მეტად ახლა მარინ ლიპენმა 42% აიღო, მაინც შეძლო და ესეც დიდი მიღწევაა, თulis რომ დიდი მიღწევაა. Ანუ იმედი აქვს ახლა ადგილობრივი თვითმართველობის არჩევნებზე ბევრგან დიდ ადგილებს დაიკავებენ და რაღაც გარდატეხას მოახდენენ. გერმანიაშიც არის ესეთი პარტიები ყველგან არის, მაგრამ ჯერჯერობით გამარჯვებას ჯერ ვერ იპოვებენ. ცოტა დრო გჭირდება გადაცემის დასრულებამდე და ქალბატონებმა თქვენ შეჯამებისათვის აი რა კითხვას დავსვი თქვენი მთავარი საკითხი საქართველოს მშვიდობისათვის და უსაფრთხოებისათვის არის ნეიტრალიტეტი აი ცვლილებები გამოიწვევს თუ არა საქართველოს ხელისუფლების ფიქრების დაახლოებას ნეიტრალიტეტის გზასთან ესეთ რამე ძალიან გამიჭირდება ახლა ვისაუბრო თუ რა როგორ დაუახლოვდება და რამდენად დაუახლოვდება ხელისუფლება თუმცა ამ გადმოსახედიდან მე კიდევ ერთხელ მინდა ხაზგასმით აღნიშნო რომ კი სრულიად ვეთანხმები ბატონ დავითს ეს არის ჩვენი პარტიის პოზიცია ისევე როგორც ყველა ნორმალური ქართველის პოზიცია რომ რა თქმა უნდა ევროსაბჭო გვინდა რატომაც არ გვინდა მაგრამ დღეს უფრო სასწრაფო და უფრო მისაღები ევროსაბჭოსთვის ბრძოლა კი არ იყო და ესე დაჩქარებული წესით რახან უკრაინამ შეიტანა სასწრაფო საქართველოსაც უნდა შეიტანოს და იქ მოლდოვამაც ხო რომ გავერთიანდეთ. Ну დაგვავიწყდება იგივე ხლა ევროსაბჭოში შესასვლელად ამ ასოციაციის ხელშეკრულებაზე იქ ჩილეს, ალჟირს და ტუნისს აქვს მოწერილი უკვე მრავალი წელია ხელი, თუმცა ამათ არანაირი ევროპული პერსპექტივა არ ისახებათ. ანუ ადვილი მოსალოდნელია რომ ჩვენც იგივე სიტუაციაში აღმოჩნდეთ დღეს მოლოდინის რეჟიმში, მრავალწლიანი მოლოდინის რეჟიმში და ამიტომ ეს არის ტყუილად დროის კარგვა. ხელისუფლება ნამდვილად ახლა სრულიად გეთანხმებით, ერთადერთი გამოსავალი და ერთადერთი მისაღები. გამოსავალი კი არა, რომ გადარჩეს ქვეყანა, ეს არის ის ნეიტრალიტეტი, ხო და ამიტომ ამ მიმართულებით უნდა მუშაობდეს დღეს ხელისუფლება და არა იქეთ მიმართული და უნდა დარბოდეს ამ სამიტებზე და მართლა წლის ნაყვა ეს ყველაფერი. ამიტომ მე პირდაპირ გეტყვით ახლა ხელისუფლება იმდენად არაადეკვატურია უკვე თავის სხვადასხვა გადაწყვეტილებებში, რომ რამდენად დაუახლოვდება ეს ჩემი გადმოსახედიდან ძალიან რთული საპასუხო თემა. ერთი კითხვაც მოხდა ძალიან ცოტა დრო გჭირდება ბატონ დავით, ჩვენ მთელი გადაცემას აუბრობთ რომ პოლიტიკური კრიზისი და ეკონომიკური კრიზისი არის ჩვენს ქვეყანაში და რომ ხელისუფლებას არ შეუძლია ის რაც თავად გააფუჭა დამოუკიდებლად შეძლოს და მოაგვაროს რიგ გარეშე არჩევნების პერსპექტივას თუ ხედავთ აი ეს ჯგუფი რომელიც ხელს უშლის ამ წუთას არ ხედავ რიგ გარეშე არჩევნების პერსპექტივას ნუ მე არ გეუბნებით ამ წუთას ეს თვეებზია ლაპარაკი შემოდგომამდე არ ხედავ შემოდგომაზე შეიძლება ბევრი რამ შეიცვალოს მე კიდევ გეუბნებით ეხა პროგნოზი ძალიან ძნელია მე მაგალითად მაგ ყველაზე ცუდი პროგნოზი. მე მიმაჩნია რომ ომი სულ ვამბობ, ამას მთელი ეს ორი თვე ამას ვამბობ თუ სამი თვე. სინამდვილე რა არის, რომ ჩვენ აღმოჩნდა რომ ყველა ჩვენი პროგნოზი გამართლდა. ჩვენ ვიძახთ ჯერ კიდე შარშან.
რომ საქართველო არ უნდა ჩაე, რომ ომი იქნება უკრაინაში და საქართველო ამ ომში არ უნდა ჩაებას. ომი იცინოდა ხალხი, ბოლო-ბოლო ომის დაიწყო. Мере ვიძახთით, რომ საქართველოს ჩათრევა უნდათ. Санам დაიწყებოდა ომი, უკვე ვიცოდით, რომ დაიწყება და ჩაითრევენ. Гадаварчинет, როგორც იქნა ამ ამბავსაც. Ესეც გამართლა. Ეხლა გეუბნებით, რომ ეს ომი გაფართოვდება. Მე ვშიშობ, რომ რუსეთი დაარტყავს ამ პოლონეთს, ამ ბალტიისპირეთის რომელიღაც ქვეყანას, ნატოს ქვეყანას დაარტყავს. Да, суцхва ситуация შეიქმნება დედამიწაზე მთლიანად. Да საქართველოს აი ამაზე უნდა ფიქრობდეს, ეხა ამ ამბავს უნდა გადაურჩეს. Ამ ამბავს, იმიტომ რომ უნდა გესმოდეს, რომ თუ ნატოზე დარტყმა მოხდა, თუ კი არა მე გეუბნებით რომ მოხდება. Ეხა შეიძლება ერთ თვეში არ მოხდეს და ორ თვეში, მაგრამ სამ თვეში მოხდეს, მაგრამ ეს მოხდება აუცილებლად. Амас рато ვფიქრობ ასე. Იმიტომ რომ ისე იქცევა ამერიკას და ბრიტანეთის განსაკუთრებით. Ესენი მართლა მიაწვიან ისეთი არახს, რომ უკრაინა მართლა დაიწყებს დაბომბვას რუსეთის ტერიტორიის და ამას მოყვება პირდაპირი დარტყმა ნატოს ქვეყანაზე რუსეთიდან და დაიწყება ფაქტიურად მესამე მსოფლიო ომი. Да, საქართველოს უკვე ამას ვეღარ გადაურჩება, ეს თან გესმოდეთ, რომ თუ ესეთი რაღაც მოხდება, აუცილებლად ჩვენ ამაში გავეხვევით. Ეს აუცილებლად ასე იქნება. Იმიტომ რომ ახლა აქ თურქეთიც ნატოს ქვეყანაა, ესე იგი ან რუსეთი უნდა შემოვიდეს, ან თურქეთი, რა ვიცი, რა უბედურება მოხდება. Чვენ амазе უნდა ვიზუნოთ, რომ როგორმე амаз გადაურჩეთ. Ай, мома, შემდეგი პროგნოზი ესაა და ай амазе უნდა ვიფიქრო და ეხლა ჩვენ მაქსიმალურად უნდა იგივე პარალელურ იმპორტში ჩავერთოთ. Имитом კი არა მარტო, რომ ჩვენთვის ეს ეკონომიკურად კარგია, ძალიან კარგია. Имитомაც, რომ რუსეთთან დავათხოთ რაღაცნაირად და თავი ავარიდოთ, რომ ჩვენ არ აღმოჩნდეთ დარტყმის ქვეშ. Ჩვენ გჭირდება ისევ დათმობა რუსეთთან ურთიერთობის. Да ехла ормагат каргия, ро ак შეიძლება კიდე სიმდიდრეც მოვიდეს, იმიტომ რომ პარალელური იმპორტი მნიშვნელოვანია მათთვის და ჩვენთვის ფულის წყაროა. Асе რომ ая гонивруლი მოქმედებებია საჭირო, ეხა ხელისუფლება რას იზავს, როგორ ჯერმე ვერ გეტყვით. Мара საჭიროა ხელისუფლებასთან დიალოგი, ай ეხა არის დრო, როცა საჭიროა დიალოგი ამ საკითხებზე მათთან. Да მე მაგალითად ფიქრობ ეს დიალოგი როგორ შეიძლება ავაწყოთ. Мадлоба, მინდა გადაგიხადოთ სტუდიაში სტუმრობისთვის, თანდათან რა. Мадлоба, თქვენ დიდი პატივისცემი, თქვენ მაყურებელს ვემშვიდობებით.